არასამთავრობო ორგანიზაციის მონაცემებით ბარცხანას, ბონის, ბენზესა და გარადოკის დასახლებაში არ არსებობს საკანალიზაციო სისტემა. კანალიზაციის სისტემაში ასევე არაა ჩართული პორტის და ჭაობის ნაწილი, ამიტომაც ფეკალური მასები სულ 9 კოლექტორიდან ზღვაში ჩაედინება. ქალაქის გარემოს დაცვის სამართლოში გირწმუნებიან, რომ ზღვის წყლის ხარისხი აჭარაში სტანდარტებს შეესაბამება. არის თუ არა ბათუმის ზღვა ჯანმრთელობისთვის საშიში ნათია როყვა არკვევდა. ეს ბათუმის მესამე საპყრობილეა. ამ შენობაში ეყოლა ის ადამიანი, ვისაც უკვე მიუსაჯეს ან წინასწარ პატიმრობაში იმყოფება. ეს კადრიკი ციხიდან დაახლოებით 20 მეტრშია გადაღებული. ეს პრობლემა მოდის ციხიდან. ამას ერთება სამხედრო ნაწილის ტერიტორია გამომდინარე ეს ფეკალური მასა, რომელიც გაჩნდა სოფლის შუაგულში. და ეს მასა ეწევს აბსურდს და დაბინძურებას, როგორც სოფლის მდინარე, საქედან მდინარე თქოლა ჩაედინება ზღვაში. ციხესთან ახლოსაა განთავსებული აჭარის კუდის ერთ-ერთი განყოფილების შენობა. მოუწესრიგებელი წყლისა და კანალიზაციის მილების გამო ფეკალური მასები პირდაპირ ქუჩაში მიედინება. მეცხრე არხს ანონიმურად მესამე საპყრობილის თანამშრომელი ესაუბრა. გაფუჭებულია მაგათი ქსელი, კანალიზაციის ქსელი. და დაზიანებული მოდის ზედაპირულად ყველაფერი. ბათუმის მესამე საპყრობილეში რამდენიმე წელი გაატარა თამაზ ბაკურიძემ, ასლან აბაშიძის ყოფილმა პრესპიკერმა და ახლა უკვე ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობის წევრმა. ბათუმის ციხეზე უამრავი ადამიანებია მოთავსებული, რომლებიც გარკვეული დაავადებებით არიან დაავადებული, მათ შორის განუკურნებელი დაავადებებით. მათ შორის ტუბერკულიოზი, რაც ყველაზე მეტი საშინელებაა. და წარმოიდგინეთ ახლა ეს ყველაფერი ბათუმის ციხიდან მოდის, მოყვება მოსახლეობას და შედის ზღვაში. ეს ფეკალური მასები ახალი ბულვარის მიმდებარე ტერიტორიაზეა გადაღებული. აქ კანალიზაცია ღიად ჩაედინება ზღვაში. ერთმნიშვნელოვნად შეგვიძლია ვთქვათ, რომ აჭარის სანაპიროს უმეტეს მონაკვეთებზე ბანაობა ჯანმრთელობისთვის საფრთხის შემცვლელია. კვლევების შედეგად შეიძლება ითქვას, რომ ზღვის წყლის ხარისხობრივი მაჩვენებელი არის დამაკმაყოფილებელი. არჩილ გუჩმანიძე ფლორა და ფაუნას გამგეობის თავმჯდომარეა. ამბობს, რომ ევროკავშირის დახმარებით აჭარაში ზღვის ხარისხი საერთაშორისო სერტიფიცირებულმა ორგანიზაციამ შეამოწმა. შედეგი საგანგაშოა. შეიძლება ჩვენ მიმართოთ სასამართლოს, იმიტომ რომ ისინი არ ღვევენ. დავიწყოთ კონსტიტუციიდან, ყველა ადამიანს აქვს უფლება მიიღოს ინფორმაცია მისი საცხოვრებელი და სამუშაო გარემოს შესახებ. არასამთავრობო ორგანიზაციის მონაცემებით ბარცხანას, ბონის, ბენზესა და გარადოკის დასახლებაში არ არსებობს კანალიზაციის სისტემა. კანალიზაციის სისტემაში ასევე არაა ჩართული პორტის და ჭაობის ნაწილი.